მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ვისაუბრებთ ჩვენ ვენერას მდებარეობაზე. საერთოდ რა ფუნქცია აქვს ვენერას პირად რუკაში, პირად ასტროლოგიურ რუკაში? რა გავლენა აქვს ის ადამიანის ცხოვრებაზე? რა ემოციურ ენერგიასთან არის დაკავშირებული და რა სიწვევს საერთოდ ვენერა ჩვენს რუკაზე? უნდა აღინიშნოს, რომ ვენერა არის კუროს და სასწორის მიერ მართვატი, ანუ ვენერა მართავს კუროს და სასწორის ენერგიებს. ანუ მასში არის სასწორული ჰარმონიულობა, სასწორული სილამაზის აღქმა, ელეგანტურობა. მასში არის ის ურთიერთობების ხელოვნება, რაც სასწორს გააჩნია ზოგადად. ანუ ვენერას ეს ფუნქციაც აქვს, ეს თვისებებიც აქვს სასწორული: წონასწორობის შენარჩუნება, ჰარმონიის შენარჩუნება, ურთიერთგაგება ადამიანებს შორის და სილამაზის აღქმა და ამავე დროს კუროსთვის დამახასიათებელი კუროს დადებითი თვისებები. ეს არის მოთმინება, ეს არის მატერიალური სამყაროთი სიამოვნების მიღება, ეს არის ლამაზი ნივთებით სიამოვნების მიღება, ეს არის მოთმინებით და კეთილგანწყობით ურთიერთობა ადამიანებთან და საზოგადოებასთან. ასე რომ ეს უფრო დაკავშირებულია ვენერა აი ამ ორ ენერგიასთან, რომელიც თვითონ ამ ვენერას შინაარსი მდგომარეობს ზუსტად აი ამ თვისებებში, რაც კუროს და სასწორის ენერგიებს უკავშირდება. როდესაც ვენერა სხვადასხვა ასპექტებში არის და სხვადასხვა ზოდიაქოს ნიშნებში, ის მაინც პირველი არის, რომ მისი ფუნქცია არის სიყვარულის ენერგია, ჰარმონიის ენერგია, სილამაზის აღქმა და რაც მთავარია, ვენერა გვაძლევს ჩვენ ბედნიერებას, ბედნიერების შექმნებას, სიამოვნების მიღებას და ესთეტურ მხარეს, სამყაროს ესთეტური მხარე გავიცნოთ და დავინახოთ. ვენერა არის ქალური ენერგიის საწყისი, როდესაც მომხიბლელობით, მოთმინებით, დათმობით ადამიანი თქვათ ავლენს ქალურ ენერგიას. აი უფრო ამ ფსიქოტიპთან არის კავშირი, ამ ენერგო ვიბრაციასთან არის კავშირში ვენერა. როდესაც ჩვენ გვხვდება ძალიან ჰარმონიული ვენერა რუკაში, თან არის ჰარმონიულ მდებარეობაში, ესეთი ადამიანი არის ძალიან სასიამოვნო გარშემოყოფებისთვის, არის შეიძლება ლამაზი, შეიძლება მომხიბვლელი, შეიძლება რაღაცა შარმი აქვს ისეთი, ან საუბარი მაგალითად, როცა მერკურთან არის, გონების მართულ პლანეტასთან არის ჰარმონიული ასპექტი ვენერასი, ადამიანის საუბარი ხდება ძალიან მომხიბვლელი, ძალიან ლამაზი, ძალიან ესეთი საზოგადოებაში, რომ შეიძლება რაღაც მიაღებინოს კიდეც, მაგალითად მიიღოს სამსახური, სადაც საუბარი არის საჭირო, კომუნიკაცია არის საჭირო, კარგი ორატორი შეიძლება იყოს ადამიანი, ან მაგალითად იყოს სარეკლამო სფეროს წარმომადგენელი, რომელიც ხმაზე მუშაობს. თან ვენერა მართავს ზოგადად, ზოგადად კურო მართავს ხმას, ყელის ზონას, მაგრამ ხმას, როგორი ხმა აქვს ადამიანს, აქ ვენერათი და კუროს ენერგიით განისაზღვრება, თუ არის ძალიან ჰარმონიული ვენერა, ადამიანს ძალიან მშვიდი გაწონასწორებული ხმა აქვს. შეიძლება არ ქონდეს არც კუროში, არც მეორე სახლში ვენერა, ქონდეს საერთოდ ისეთ ასპექტებთან კავშირი სხვადასხვა პლანეტებთან, რომელიც არ არის კუროსთან კავშირში, მაგრამ ეს ჰარმონიულია ვენერა, ადამიანს სასიამოვნო ხმა აქვს. და საერთოდ, როდესაც ვენერას სფეროში ჩვენ ვავლენთ თავს კარგად, მაგალითად კარგი ასპექტები აქვს ადამიანს, ხო, მაგალითად ვენერა პლუტონის ჰარმონიული ტრიგონი. აი პლუტონი, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ რთული ენერგიის პლანეტა არის, ვენერასთან ერთად ქმნის პირველ რიგში, აი ძალიან ყოფით კუთხით რო განვიხილოთ, მაგალითად ვალი არ დაუგროვდება ადამიანს დიდი, ყოველთვის ვიღაცა გამოჩნდება, ან რაღაცა გამოჩნდება, რომელიც ვალს გადაუხდის. ანუ ეს არის ვენერა სიამოვნება, დოვლათი, სხვა შორის გარდირობსაც ვენერა მართავს, ჩვენი ტანსაცმელი, ჩვენი ნივთები, სახლის ნივთები, ლამაზი ნივთები, არა ეხა ისეთი საყოფაცხოვრებო, რომელსაც ვიყენებთ მუდმივად, მაგრამ აი ნივთებთან არის ვენერა კავშირში და აი ამ ნივთების მოპოვება, ანუ პლუტონი ეს არის მიღება, ეს არის ენერგია დიდი, ამის მიღებას ახდენს ადამიანი. თან პლუტონი მაინც არის სხვის ფულთან დაკავშირებული, მაინც ასე თუ ისე კრედიტებთან დაკავშირებული და ვენერა ჰარმონიულ ასპექტში ეს არის, როდესაც რაღაცა ხდება ისეთი, რომ ადამიანს
ეძლევა ფუფუნების შესაძლებლობა. Ai შეიძლება ყოველდღიურად უჭირდეს ადამიანს საჭმელი არ ქონდეს, მაგრამ ვიღაცა მაჩუქოს ძვირფასი ტანისამოსი. Ეს ვენერას რაღაც კომბინაცია იყოს, რომელიც იმ მომენტში ტრანზიტში ჩაირთო. Ასევე შეიძლება მაგალითად მეცხრე სახლში ვისაც ყავს ვენერა ძალიან ხშირი არის, რომ შეიძლება ღარიბულად ცხოვრობენ, არ აქვთ შემოსავალი, მაგრამ ვიღაცა პატიჟებს უცხოეთში სამოგზაუროდ. გამოსდის ან სასწავლებლად წასვლა, ან უფინანსდება რაღაც მოგზაურობა, ან ტურს შექმნის ვინმე, ხო? ანუ რაღაცა ხდება ისეთი, აი ეს ოღონდ ჰარმონიული ვენერა როცა გვაქვს, როცა ნუ ძალიან დაზიანებული ვენერა, შეიძლება ესეთი სურვილები არის, მაგრამ ნაკლებად და ამასაც ახსნი, როგორ შეიძლება ამის დამუშავება. ასე რომ ვენერა იძლება რაღაც პატარა ფუფუნების ზონასაც. შეიძლება მატერიალურადაც, შეიძლება საზოგადოებაში ადგილი დაიმკვიდროს ადამიანმა. ისეთი მაგალითად, როდესაც ვენერა მეათე სახლშია, აი ქალებს განსაკუთრებით უმართლებთ ხოლმე, შეიძლება არც განათლება ქონდეს, არც პროფესიულად იმ ზონაში ერკვეოდეს სამსახურის სფეროში და უბრალოდ მოეწონოთ ეს ადამიანი და დასვან და ჩააბარონ რაღაცა ესეთი კარგი სამსახური. ანუ პირდაპირ დასვან მეათე სახლის ზონაში, მისი სტატუსი, მისი კარიერა ამაღლდეს, უბრალოდ მომხიბლელობის წყალობით. ეს მომხიბლელობა არ ნიშნავს, რომ უბრალოდ ლამაზია ან მოგწონს. ეს ნიშნავს, რომ აი რაღაცა ახერხებს კარგად ურთიერთობებს საზოგადოებასთან, ლამაზად. შეიძლება მომხიბლელი არის ის, როგორც აცვია მაგალითად სოლიდურად, გამოიყურება სოლიდურად, საუბრობს სოლიდურად იმ სამსახურისთვის ამხასიათებლად, როგორც თქვათ რასფეროშიც რეალიზებას ახდენენ. ასე რომ ვენერა არის უმნიშვნელოვანესი ენერგიის მატარებელი და ჰარმონიული ვენერა ისეთი ადამიანები ძალიან შემოქმედებითები არიან, საერთოდ მთვარე და ვენერა, ეს ორი ენერგია არის შემოქმედებითი. როდესაც რუკაში აქვს თქვა, ან დომინანტად, ან კარგად ასპექტირებული, ან ისეთ კომბინაციებში, მაგალითად ვენერა პირველ სახლში, უკვე ადამიანი პიროვნულად შემოქმედებითი ტიპი არის. მას შეიძლება არ სიამოვნებდეს რაღაცა მძიმე სამუშაო, ან რაღაც ესეთი მძაფრი დატვირთვები და პირიქით მას უნდოდეს რაღაც ესეთი მსუბუქი გართობითი სფერო, ან ლამაზი სფერო, ან ისეთი, სადაც რაღაც შემოქმედებითად მიუდგება რაღაც საქმეს. როდესაც არის მთვარე, მაგალითად პირველ სახლში, ესეთი ადამიანი ძალიან მგრძნობი არის, ძალიან ემოციური არის და ძალიან შემოქმედებითია ასევე, ხო? ამიტომ აი ესეთ ქალური ენერგიების პლანეტებს ძალიან ბევრი კარგი რაღაცის მოტანა შეუძლიათ. თუმცა ერთადერთი მე რასაც ვაკურტები, ვენერა სატურნის ჰარმონიული ტრინი თუნდაც რო ავიღოთ, შედარებით ცოტა რთული ასპექტია მიუხედავად ჰარმონიული ასპექტისა, იმიტომ რომ სატურნი ზოგადად ყველაფერს ყინავს და აციებს. ვენერა ზოგადად არ უხდება სიცივე, არ უხდება სატურნის ენერგია, მაგრამ მისი გამოყენება ძალიან კარგად შეიძლება კვადრატის შემთხვევაშიც და ტრიგონის შემთხვევაშიც. სატურნი არის ფორმები, სატურნი არის რთული, პრაგმატული, რაღაც შაბლონი, ესე რომ ვთქვათ, აი ჩამოსხმული ფორმა. იმის იქითის ვერ გადადის. აი ამ ასპექტის ხალხი ძალიან კარგად მაგალითად პროფესიონალურ დონეზე შეუძლიათ რაღაცა მოდისფეროში რაღაცა მიიღონ გადაწყვეტილებები. მაგალითად საზოგადოებაში შეიტანონ რაღაც უფრო პრაგმატული, მკაცრი სტილი ურთიერთობების, ან მაგალითად ძალიან კარგად დაულაგონ ადამიანებს შემოქმედებით სფეროში რაღაც რაღაცები. განსაკუთრებით კაცები სატურნის ენერგიას უფრო კარგად იყენებენ, შესაბამისად აი ამ ასპექტით, აი უფრო მაგალითად ხელოვნების სფეროში მომუშავეები შეიძლება იყვნენ, მოდის სფეროში შეიძლება იყვნენ მომუშავეები, იმიტომ რომ კაცის ენერგია სატურნს პირდაპირ ხვდება, როგორ ჩასვას სატურნის ენერგია. აი პრაგმატიზმით, ლოგიკით, ჩარჩოთი შეიძლება პრობლემებიც ქონდეს, მაგალითად პირად ურთიერთობებში შეიძლება იყოს პრობლემები, იმიტომ რომ სიცივე სიწვევს სატურნი, ასევე არის შეერთება ვენერა სატურნის, სიცივე ადამიანის, ან იცით როგორი ურთიერთობები, რომ აი მოქნილობის გარეშე ურთიერთობები, მაგალითად აი ხის რკულად ადამიანი უყურებს, რომ აი რაღაცნაირად ეს ესე უნდა იყოს, ეს ურთიერთობა ესეთი უნდა იყოს და არ განიხილავს სხვა ვარიანტებს.
Într-o Saturn smoknelobă șemoac, saca, ca ai și șit șemoac, Saturn se sare, smitove bisci și, roța venera asta în gasa cu trebuit aspect și iar s-a sehvarul urtir tobe bisci și, ești orgel dar cum ați zileva mai în Saturn, nici ei treleba, zașoreba mohtes, roța are quadrat, gasa cu trebuit venera Saturnis. Anu, Saturn și cerdeba gamut stileba, Saturn și cerdeba atriga cu tilebi. Da, rudisat ca da, gorib sa da mie niama sa nu isavlis romcota, unda nakalebat histi, hostu unda piradi še inarčunos, meti datmoba, anu lavireba, unda isavlos, a jama si cleva gamut stileba. Saturnis, amitom, piruela cana mara riz gamut stileba, i reps dartmeb sa da mie ni, da, šemdgom okoe, ragaznairat lavireba stavlobs. Saturnis mtavari problema is ari, umas lavireba ar sheuzhlia, is uqurebs, ai ese zalian tsorad ar iqureba gverdze, aklia mokniloba, ari tlanki Saturnis energia, da ras nishovs Venerastan mimartebashi, rots ari Saturni Veneras sherteba tundats, kho? Rom ai adamiani khedav sasiqvarlo sferoshi, ai am ktsebis models, romeligatsa konkretuli ktsebis models da ai odenav tu ragatsa dairqveba, aritses rogor moiktses. Ai odenav tu magalitat aris saciro meti sitvan, meti psikhologiuri chartuloba, partnertan dakuirveba, mosmena, ai amashi uchirs am shertebas. Amave dros ar ari marto partnerebi, es aris zogadat ramdenad igebs siamounebas chovrebis gan adamiani da bednierebas, ramdenad ak amis nichi da unari, khom? Da, Saturnia mi se tam ca treptație, se ia Damians, ucevs șoma, didi, rom, ragaținat ca iharos tavi. Și ei treleba, arăți lep de saputar, sar tav, sașualeba, sihos, ganebivrebuli, magalitat, ai hșiri, ai Saturnim zis quadrat, sau Saturnim veneras quadrat, sa șerte bistros, rom, Adamian e bicota. Gemov nebastan ganicneragas probleme, შეიძლება ცოტა რაღაც უცნაურად ეცვათ, ცოტა მკაცრად, ანუ აი შაბლონურად და მოუქნელად ბლინდება გემოვნებაც. Ესე რომ ვთქვა. Აი ნაცრისფერი ფერები აქვს უფრო Saturns და უფრო თითქოს ადამიანს, აი შეიძლება ჭრელიც კონდეს, მაგრამ აი რაღაცა ნაცრისფრადაც ვია რა ადამიანს და მეორე დროთა განმავლობაში ამას სწავლობენ. Სხვათა შორის ძალიან მსგავსი არის Saturni, სასწორში, და მაგალითად იგივე პრობლემის წინაშე არიან, როდესაც ცოტა გვიან ხვდებიან, რა უხდებათ მათ, რა არის მოდის ტენდენციები, თქვათ, ან რა აძლევს ადამიანს ჩაცმის სტილი, რომ საზოგადოებაში იყოს გამორჩეული ან ყურადღება მისაქცევი, იმიტომ რომ Saturni რასაკეთებს ყოველთვის, სადაც არის, იქ რიყავს ადამიანს იმ სფეროდან რა ასპექტიც აქვს. Როგორ გამოიყურება ეს გარიყვა? Მაგალითად ისე აცვია ადამიანს, რომ არავის არ აცვია მასე ხოლმე. Ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. Მაგალითად, თან თუ იქ კურო არის დაზიანებული, როგორც ვენერას მართველის ზონა, ეს კიდევ უფრო ამძაფრებს სიტუაციას. Tu არის ახლა ვენერა სატურნის კვადრატი, მაგრამ ამავე დროს რაღაც სხვა კარგი ასპექტები ვენერასი, რომელი ავიღოთ იუპიტერი ვენერას ჰარმონიული ტრინი ავიღოთ, იუპიტერი იძლევა უკვე ტრენდულ ტენდენციებთან ახლოს ყოფნას, როდესაც აქვს კარგი იუპიტერი ადამიანს ტრენდულ თემასთან, ანუ აი ეს მოდაშია და ეს ჩავიცვათ, ესე ვლინდება, რატომ აქ ეხა ჩაცმაზე ამხელა აქცენტი. Am dros Venera, ჩვენ შეგვიძლია ურთიერთობებზეც გამოხატოთ ძალიან კარგად, იმიტომ რომ პირველი იმჩნევა იმე, რომ ზუსტად გაგაგებინოთ ვენერას მუშაობის სტილი, პირველი ჩანს ვიზუალზე ძალიან. Venera Morielic ასევე დაკავშირებული არის აი ამ პრობლემებთან, იმიტომ რომ Venera არ არის თავის მდებარეობაში, ის არის ომის ზონაში, Morieli ომის ნიშანი არის ზოგადად, ყველგან ბრძოლას და გამოწვევას ელოდება და იწვევს კიდეც. Და ძალიან მსგავსი არის, სხვათა შორის, ვენერა, როდესაც მორიელში არის, ასევე
შეიძლება ჩაცმასთან დაკავშირებით, გემოვნებასთან დაკავშირებით პრობლემა ქონდეთ. რატო არის გემოვნება? ეხა ძალიან მნიშვნელოვანია. ვენერა სფერო რო საზოგადოებასთან ადამიანი იყოს ჰარმონიულად ინტეგრირებული, ანუ სასწორი ვენერა, თავისი პრინციპი, რასაც მართავს და ვენერა კუროში, ეს არის რომ ადამიანი როგორ ახერხებს საზოგადოებაში მომხიბვლელი იმიჯის მოპოვებას ურთიერთობებით, გემოვნებით, ზრდილობით, იმიტომ რომ აი თუ ნახავთ ადამიანს ცოტა უზრდელს ბჭყალებში, ეს უზრდელობა ძალიან ისეთ ფართო მასშტაბიანი ის რა ეჩვენება უზრდელობა კაცმა არის ის, მაგრამ ნუ უბრალოდ ისე რომ ვთქვათ, ცოტა შემტევ აგრესიულს, ესე იგი ვენერა არ აქვს მაინცამაინც ჰარმონიულ მდებარეობაში. ესეც კარგია რაღაც მხრივ, მაგალითად პოლიტიკაში მიდიან ძირითადად ვენერა მორიელები, ვენერა თხისქები, ვისაც აქვს ესეთი ვენერა ვერძებიც, მაგრამ ვენერა ვერძს თუ ჰარმონიული ასპექტები არ აქვს, ცოტა ესეთი ის აქვთ, დიდად არ ეხატება ბევრს გულზე, ანუ ბევრი მტერი შეიძლება შეიძინონ, ანუ ვენერა სფეროში რო არასასიამოვნო ადამიანია უბრალოდ თქვან, ეს არის ხშირად ამ კომბინაციაზე. ვენერა მორიელი უფრო ჭკვიანი არის, უფრო სტრატეგიულად მოზროვნე არის და უყვარს მუდმივი გამოწვევები და საკუთარ თავს ამ გამოწვევებს უკეთებს და თან ვენერა ამცირებს დარტყმებს, მეგობრებო, ეს არის მნიშვნელოვანი. თქვათ თუ მარსი მორიელში ვისაცყავს ადამიანი, მას ტრავმებიც შეიძლება დაემართოს, შეიძლება ნერვული სისტემის თემაც ქონდეს, შეიძლება ფული დაკარგოს ხვების, ან ზოგადად ბიზნესში არ უმართლებდეს ხანდახან, მაგრამ ზოგჯერ პირიქით ძალიან მაგრაც იღებენ. მაგრამ ვენერა რაც არ უნდა რთულ მდებარეობაში იყოს, ის ამსუბუქებს ძალიან ნიშნის ნეგატიურ მხარეებს. ვენერა მაინც რაც არ უნდა იყოს, ის არის ძალიან დადებითი ენერგიის მატარებელი. ის არის მომლოდინე ენერგია, ის არქმნის კონფლიქტს. აი, როცა ვამბობთ ხოლმე, რომ ვენერა არის ქალი და მარსი მამაკაცის ენერგია, აი ძალიან კლასიკური გაგებით ქალის და მამაკაცის ურთიერთობა, რომ ქალს აქვს სურვილი რაღაცის და მამაკაცის მოაქვს, დაახლოებით შეგვიძლია ეს ვენერა მარსზე გადავიტანოთ. როდესაც არის ასპექტი ვენერასი მარსთან, მაგალითად ჰარმონიულზე ვილაპარაკოთ ჯერ, ან პლუტონთან, ხომ? გავსი ესეთი სურვილების ამსრულებელ ენერგიასთან. აქ უკვე შემოდის სხვა ენერგია და აი ქალბატონი ვენერა სურს მაგალითად რაღაცა ძვირფასი, სურს რაღაც საზოგადოებაში ძალიან ლამაზად წარმოდგეს, ან კარგი საქმეები აკეთოს თავისი მომხიბვლელობის წყალობით. ეს არ არის მარტო საზოგადოებაში ქალური ენერგია, ხო? ჩვენ შეგვიძლია სერიოზული საქმეებიც ვატრიალოთ საზოგადოებაში, ზუსტად მომხიბვლელობის წყალობით, იმით რომ ჩვენ შეგვიძლია ადამიანებთან სწორი ჰარმონიული ურთიერთობა, არასაომარი, არამედ უფრო ეს ლამაზად გვერდიდან თქვათ ზემოქმედება, ხო? ამ შემთხვევაში, როდესაც გვაქვს მარსი ვენერას ჰარმონიული ტრიგონი, აქ უკვე ერთვება სურვილი და მორბის მარსი, ფიზიკურად გამკეთებელი უკვე. და აქ უკვე შეუძლია რომ ადამიანს რაც პასიურ დონეზე სურს, იმისთვის იბრძოლოს და მიიღოს ის. მაგალითად ავიღოთ რომელი კომბინაცია გვიდა, ვენერა თხისქა, მას სურს იყოს, თქვათ, კარგი ორგანიზატორი, კაი ბოსი იყოს, რაღაცა სიტუაცია, შეიძლება ოჯახში იყოს ბოსი, ხო არიან ხა ქალები ოჯახში, რომელიც საერთოდ არ ჩანან, ან პირიქით წამყვანები არიან ოჯახში, ხო, ან ვენერა მორიელია ესეთი, ან ვენერა თხისქა არის უფრო მეტად ესეთი, და უნდა ეს, მაგრამ ყავს ვენერა მარსი, თქვათ, იქ მორიელში, მარსი ვერცში, შესაბამისად ამათ შორის ასპექტია, თქვათ, და აქ უკვე ხდება მოპოვება იმისი, რაც მას სურს. ის იბრძვის ამისთვის, ფრთავს სტრატეგიებს, შეიძლება სამსახურიც ქონდეს ისეთი, ანუ იბრძვის იმისთვის, რაც მას სურვილები აქვს. როდესაც ვენერა არის მაგალითად მარსთან ნეგატიურ ასპექტში, ხო? ადამიანი როცა უნდა იღიმოდეს და მადლობას ეუბნებოდეს ვინმე, შეიძლება აქ ისეთი სიუხეში გამოავლინოს, რომ გააფუჭოს მთელი გაკეთებული საქმე. ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ მიაქციოს ყურადღება ყველამ, ვისაც მარსი ვენერას
დაზიანებული ასპექტი აქვს მარსი ვენერას, დაზიანებული ასპექტი აქვს კვადრატურა ოპოზიცია მაგალითად, ხო? ან სატურნი ცოტა სხვა ისტორია არის. აქ უფრო მძაფრ ემოციებთან გვაქვს საქმე, როდესაც ადამიანი ჰიპერაგრესიულია და შეიძლება თავს დაესხას, რატომ არ მაქვს მე ეს მაგალითად, ან აი სადაც სირბილია საჭირო იქ უხეში იყოს. Da, s-a dat uheșoba, s-a ciro, a se marsit, venirea scanțot, bildeva, ho? Ano, a care obiectul obis problema? Da, adecvatul obis problema. E scovot vizgamul șteba, e grevet cu paholme, adamiane, și da, zis, knarat, da, uceb, i seti agresiul, și zice, leba, kahte, s-a agresiul, la parac, obdes, gimtkit, sebdes, ragațas, da, uhe, da, vreo, și zice, s-a rie, ok, anu, ghitras, ar gîtras gamarjoba წესიერად, მაგალითად აი ტრანსპორტში, როდესაც ერთმანეთს უზრდელებიან ან ეუხეშებიან ადამიანი, აქ მარსის და ვენერას უმეტესად შეიძლება დაზიანება, ბლინდება და საერთოდ კვადრატურა, ეს არის მოუთმენლობა, რას ვერ ვითმენთ ჩვენ, ყველას გვაქვს კვადრატურა და რაც უფრო მეტი კვადრატი გვაქვს, რაღაც ხრევ კარგიც არის, იმიტომ რომ ეს არის ენერგიაც, მაგრამ უნდა ვისწავლოთ ამ ენერგიის მართვა. Mă quadratura svețahe, ai ragat sa anzlierzi, ferari, mancana za erozefa, tare barici. Am vrut tweet-am potențial și mancana za lian magaria, za lian beu ragat sa zgana heps, za lian tici am nebas moganic heps, magra martva unda i savlu. Ai da, hlobit e saris, da, e scazi, e sace, e sari emoție, da, zapri emoție, magra, dar met gine, da, ham zapri emoție, martva s ruis, avis adamenir, am de izmehceva și uzli. Magalitat, Venera Saturnis quadrat, ესეთი ადამიანი შეიძლება გახდეს ძალიან სერიოზული, დისციპლინირებული, მოდის სფეროში. Შემოიტანოს ახალი რაღაც კულტურა, ახალი სტილი. Შეიძლება იყოს როგორც ბოსი, საკმაოდ სერიოზული, განსაკუთრებით ქალებში, ხომ? Სერიოზული ბოსი რას ნიშნავს, რომელიც გაყიდვებს, გააძლიერებს, მაგალითად ვენერა ასევე. Ვაჭრობასთან არის კავშირში, ეს ლამაზ საგნებთან, ლამაზ ნივთებთან არის კავშირში, ხომ? Და ანდაც დაიმკვიდრებს საზოგადოებაში ადგილს როგორც სერიოზული გავლენიანი ქალი. Აი ესეთი რაღაცა უფრო ვლინდება ხოლმე. Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის აქ დავიჭიროთ ზუსტად ვენერას ასპექტები, სწორად, როდესაც ჩვენ მაგალითად განვასხვავებთ, აქ სატურნი არის ჩართული თუ პლუტონი არის ჩართული. Პლუტონი ეს არის უმართავი ემოციები, როდესაც ვენერა პლუტონის კვადრატი აქ ადამიანს, ესეთი ადამიანი სიყვარულში გაუმაძღარი არის, მოდი ესე ვთქვათ, არის უკიდურესად მესაკუთრე. Მაგრამ არის ამის მიზეზიც, რაღაცა დანაკლისი აქვს შინაგანი, რაღაც კომპლექსი აქვს შინაგანი და ის თუ ვერ ერევა ამ კომპლექსებს, ის თუ ვერ აცნობიერებს ფსიქოლოგიურად, იმიტომ რომ პლუტონი ყოველთვის, როდესაც ჩამოდის ასპექტებში, ის ფსიქოლოგიურ გარჩევას მოითხოვს, ის მოითხოვს მუშაობას უფრო სიღრმეებთან და თუ მოახერხებს ამას და დაიწყებს არა მოთხოვნას, რომ რატომ არ გიყვარვარ, რატომ არ მაძლევ ამას, არამედ თვითონ ამუშავებს თავის ნიჭს, რომ მე რაც მინდა ის უნდა მოვიპოვო, აი ამის და ამის და ამითი შრომით მაგალითად და ამის გაცნობიერებს ის გაცილებით მაგრა იმუშავებს, ვიდრე ვენერა პლუტონის ჰარმონიული ტრიგონი. ამაშია საქმე. ტრიგონები ეს არის ენერგია, აი როდესაც ზიხარ და აი გააქ ნიჭი, მაგრამ ნუ ახლა იცი რა, როცა მოგინდება, ამას ამუშავებ. რესურსი გიდევს. Tu გაგიჭირდება გაშლი, მაგრამ როცა არის დაძაბული კვადრატი, მუდმივად პრობლემებში ხარ, მუდმივად იზიდავ რაღაც ისეთ მძაფრ რთულ სიტუაციებს, მაგალითად საცხოვრო სფეროში მანიპულატორები შეიძლება იყვნენ, შეიძლება აქეთ იყოს მანიპულირების მსხვერპლი თვითონ ადამიანი და ვერ აი ამ მძაფრი ემოციების სიყვარული ვერ იზიდავს მასთან ნორმალურ კავშირებს, ან თვითონ ახდენს პროვოცირებას არანორმალურ ურთიერთობებზე, ან სოციალურ პრობლემებზე მაგალითად. ამიტომ ძალიან დასაკვირვებელი არის აი ეს ასპექტები. ერთი არის ვენერა ურანის ჰარმონიული ტრიგონი ან კვადრატი, აქ რო განვიხილოთ, საერთოდ ურანი ეს არის არც ისე კარგი მეგობარი ვენერასი, იმიტომ რომ მერწყულის ენერგია ზოგადად და ურანი სიყვარულთან აი საერთოდ ძალიან შორს არის. მისთვის არის მთავარი თავისუფლება ყველაფრისგან. Რა პლანეტასაც ის უახლოვდება, აი მაგალითად მზე, ურანის ჰარმონიული ტრიგონი. მზეს ან თავისუფლებს ეგოსგან,
on harmonieli trigoni es kargat chans ro adamians ai შეუძლია ძალიან კარგი მეგობრული ურთიერთობები და საკუთარ ინტერესებს გადადებს, მაგრამ ვერც ხედავს, რომ ეს საკუთარ ინტერესები გადადო. ეს ძალიან ბუნებრივი არის მისთვის. ვენერას შემთხვევაში იგივე ხდება, მაგრამ ვენერა სიყვარულთან არის კავშირში, გულთან არის, ემოციებთან არის კავშირში. თუ არის თვარი, მაგალითად, თავიდან ბოლომდე უფრო სწორად ღრმა ემოციები, ვენერა არის გრძნობები. Ai ai zgrznobebi, zgrznobit, vudgebit, ce e ragața temas, urani, ძალიან ასუსტებს, ai am sigrmes, ასუსტებს მესაკუთრეობის განცდას, პირიქით, ai შეიძლება harmonieul trini, ce e drost, didi sigarul, ca te se clar, ce olibru, megobari, dar are emoții, ar condes, mismi, marta damias. Magram, acum și ძებეთ harmonieul aspecte e o să negativuri Pluton, tanta, dar mi-a spus, acum și ძებეთ mudumibi ca o regba condes roai. Vegar gabi geminda, e sa da mi-a început cu amica și da, e vibzolo amistuis, da, da, vin creda, mocte tu, sa ai tutar mai interesat, sa uitit, da, viseri nu-ți fame copreta. Ai am și ori să ai, unde e han irtimo, ce pa han mai ori. Am să ți acum și nu-l bașe, e treleba e chihos, urani, veneras, negativuri aspecte, როდესაც ადამიანი ხა ვენერა არის საზოგადოებაში ტრიალი, საზოგადოებაში როგორ ჯდება ადამიანი და ურანთან კვადრატი ეს არის აი ადამიანი რომელიც აი არ მოწონს ერთფეროვნება, სულ მუდმივად უნდა რაღაც დებოშები აკეთოს საზოგადოებაში, შეიძლება იყოს ძალიან განსხვავებული გამორჩეული ტრინის შემთხვევაშიც და კვადრატის შემთხვევაშიც ადამიანი არის საზოგადოებაში ძალიან გამორჩეული, განსხვავებული ადამიანი რაც არ მოგააკეთოს არის აი მაინც სხვანაირი, ვიზუალურად შეიძლება სხვანაირი იყოს მისი სტანდარტები იყოს მუდმივად ცვალებადი, ერთ დღეს იყოს კლასიკური, მეორე დღეს იყოს საერთოდ ანარქისტული, შეიძლება ძალიან ბევრნაირი იყოს და თვითონაც ვერ გაიგოს როგორი იყოს. ურანს შემოაქვს საკმაოდ დიდი საინტერესოობა ვენერასთან, მაგრამ ის საკმაოდ რთული არის სხვა ადამიანებისთვის, იმიტომ რომ ადამიანი არის მუდმივად მოულოდნელი და მუდმივად ცვალებადი. Dar ეს თავარია სასიყვარულო სფეროში ესეთი ადამიანი ქმნის ცოტა არამდგრადობას. Ან საზოგადოებაში ქმნის არამდგრადობას, მაგალითად არის რაღაცა საზოგადოების წევრი, მაგალითად აი წერლების საზოგადოების წევრი. Თავარი ბუნტავში კი, ასე რომ ვთქვათ, იქნება ვენერა ურანის კვადრატი. Და უცებ გამოჩენა სასიყვარულო ურთიერთობის, უცებ დაკარგვა, უცებ საზოგადოებაში გამოჩნდება რომელიღაც ჯგუფში, მერე უცებ აღარ აინტერესებს და სხვაგან გადადის, ანუ ურანი ქმნის აქ ქაოსს. რაც არ უნდა ჰარმონიული იყოს ასპექტი ან ნეგატივი. ნეგატიური ასპექტი უფრო რაღაც წესების ნგრევაზე არის, აი ადამიანს უყვარს, აი რაღაც დალაგებულ საზოგადოებაში მივიდეს და რაღაც ისეთი გააკეთოს არავის რო არ გაუკეთებია, ანუ დაანგრიოს რაღაცა წესი. ტრიგონის შემთხვევაში ესეთი ადამიანი პირიქით რაღაც ახალ წესს ამკვიდრებს. აი ეს არის ურანის ასპექტების განსხვავება, ცოტა ბევრ ამის განვიხილავთ ეხლა, მაგრამ აი ზოგადი წარმოდგენა რომ შეგექმნათ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც ურანზე ვლაპარაკობთ ჩვენ, ურანი ჰარმონიულ ასპექტებში, ეს არის ადამიანი, რომელიც ახალს ქმნის, ახალ წესს ამკვიდრებს. მაგალითად, ახალი ტრადიცია შემოიტანოს, ესეც არის. ახალი ნორმები დაამკვიდროს, აი ახალი ტექნოლოგიები ურანთან რატო არის კავშირში, განადაანგრიეს ძველი სისტემა, იმაზე განავითარეს, განავითარეს და ახალი შექმნეს, ხო? აი მაგალითად ძველი ტანკი რაღაც უბედურება ეხლა არის ძალიან ისეთი საერთოდ სხვა ფორმა აქვს მიცემული. დაზიანებული ურანი უბრალოდ დაანგრევდა ტანკს და აი მერე მოვიდოდა ვიღაცა, ვინც ახალს გააკეთებდა საერთოდ. მაგრამ აქაც ევოლუციის პროცესი მაინც ურანისთვის თითქოს სწრაფად ჩანს, მაგრამ ჰარმონიული ურანი არ შედის საზოგადოებაში და აქ თქვენი წესები არ ვარგა და უნდა აგირიოთ სუფრა. არა, შემოვა და რაღაცა ახალს გააკეთებს. მაგალითად, ისეთი ახალი საინტერესო ტანსაცმელი შეიძლება ეცვას, რომ ყველას ძალიან დააინტერესოს. ვენერა ურანის ჰარმონიული ტრიგონი. უცხოდ ეცვას, როდესაც შენ კი არ ანგრევს სხვას და არ უპირისპირდები პირიქით. ეგეც კარგია, ეგეც მომწონს, მაგრამ მოდით აბა ესეც ვცადოთ ექსპერიმენტები, ხო, თქვათ, აი ეს არის ჰარმონიული ურანი. არის ხშირად რომ ზესთან გვაქვს ჰარმონიული ტრიგონი ურანის, მაგრამ მერკურთან გვაქვს კვადრატი ურანის, ან გვაქვს ვენერასთან კვადრატი ურანის, ხო? აქ უკვე უნდა გავმიჯნოთ სფეროები მზის ტიპაში, ეს არის ეგოსთან დაკავშირებული მზის ტრიგონები
Tu are mzis cuadrati uratan, eseti adamiani, upro ragat si cina de gobis grznobak, ragat harmonios, da unda da angrios, harmoniul litrini pirikit. Ma di vime gobra od ertat ragat sahali șocuna, ertat ragat sebi, novi picrot, upro este pa jeri, mar venera, esari pir la pir, sa socialuri spero, ai sa sors, rovam bob, ho venera smir, martuli, sa sors energia. S-a zugat doi bastanari, spirda, pirda, ca și eu, licvena, vehebit, haos. Socium, sta, ai e grugure bivart, accea cveni venera, harmoniul e guac, negativul e guac, naclebat, isera, zalian, ai spală pe rician, supe, s-a zugat doi bași. Da, idem nici nu l-o van, isa aris, roanu, esperoe, biari revert, manici, mercur, tango, ne bismartul planeta, stan, uran, isa aris, adameni, rudesați, mudmiv opoziție și ari halftan. Sul s-a ținut de gundat, pas. Ai sul undat itcos, ai igive revoluția. O condu cu intelectualul ricut hitro, ara, și nu ar tali ara har. Anu, da picreba, ura în zanstrafia, da picreba și să-ți răbuvă să-ți gheara de slip, să da mie, da, ai recomandație și ac ce-mi gandat, da, să ai sunt numărat să arnați, ai ghitot, din cneba rom, rodi să-ți ari Urani, Mercuris, negativuri aspecte, este madamena, irelic și sotahani, mutmine, pa unde este ausmagran. Tu ai să-ți curoși, ca uscat, Mercuri, adamians, curoși, ca ups, urani, anmuriel și urani, pixire, bulnișe, besc și aici, pe met, naclebat, aricosi, se tice, sa mișne. Anu, erti are aspecte, mi mare are, se ve nici nebite sahlebi, sa te bare. Uam ravi combinații are, ta ce sa coreli, ro, s-o gada curati, da vina. Amitom, ai magali te trucap sau obrobtru, ai venera, da zi în bun, ai magali te sui sau vihot, mi-am șem hodria, perciul, venera marsis quadratura. Anșe este bavi hot, venera plutonis quadrati. Magra mas sidente, ia psa ne harmoniul, ia da mi-a si Jupiter uzis asidente, harmoniul litrini, ia psa, mercur tan, bune bismartul tu aia de stan, mercur sac, harmoniul litrini, venera stan. E seriozul adamții, reps, im negativ, sunt să-i mai țat la zgamă, var deba, auțile plat, magram, dar cum ai aric neba iset. Tu mi tu mete sa ap, să vinera Jupiteris, trini am avetros, hom, e saris, roada mie să alien cargă ce uțile, dat că beți hourebit, vinere ba mie, gozda, e gos optimist urat. Da, halisianat. Anu, ai zis nuanse, ai zis alien beuri, dar uite să ce ne hagua conme sau barei ro. Ai acest aspect, ძალიან ცუდია თქო რომ წაიკითხოთ ვენერა პლუტონის კვადრატი, ნუ აი შეგეშინდებათ, ან მარსი პლუტონის კვადრატი ხო საერთოდ ის საშინელება არის, ხო რომ წაიკითხოთ, მაგრამ გვაქვს ყოველთვის რუკაში იმდენი დამაბალანსებელი, რომ იმას სხვა რაღაცა ეხმარება, რომ ბოლომდე არ მიუშვას. Კიდე სხვა რაღაცა ეხმარება, რომ ცოტა სხვანაირა წავიდეს ის კვადრატი, ხო? Da, საბოლოო ჯამში შეუძლია ადამიანს ან კარგათაც გამოიყენოს ეს ასპექტები. Ამიტომ თვითონ ასპექტებში რაღაცა ისეთ დრამატული შეიძლება სათითაოთში იყოს, მაგრამ ძალიან ბევრი რეაბილიტაციის შესაძლებლობა აქვს აი ამ ასპექტებს. Და ამავე დროს ყველაზე მნიშვნელოვანი არის, როდესაც საუბრობთ მთვარე სატურნის კვადრატზე, მაგალითად, ეს არის მძიმე ბავშვობა ადამიანის. Რაც ყველაზე ნათელი არის ხოლმე, ადამიანი არ გრძნობს ოჯახში, ოჯახის წევრს, აი საძაგელი იხვის ჭუკი, მურთმილმი, თუ გაგიგიათ, ეს არის მთვარე სატურნის კვადრატის ხალხზე, ყოველთვის გრძნობენ, რომ არ იღებს ოჯახი, არ არის ოჯახის წევრი, არ გავს ის ოჯახს და აქვს სერიოზული კომპლექსები. Ანუ მთვარე ეს მაინც ოჯახთან არის, ბავშვობასთან არის დაკავშირებული და აი დიდებიც რო არიან მთვარე სატურნის კვადრატის ხალხი, ოჯახთან დგანან. Da, სიცივე, მხოლოდ სიცივე, სატურნის ენერგია, ვერ გრძნობენ ვერაფერს. Აი თითქოს არის იქ რაღაცა უცხოობა. Უმეტესად, მაგრამ შეიძლება აქ ვენერა იუპიტერის ტრიგონიც იყოს, ხო? Და ეს უკვე სერიოზულად ამცირებს, დარტყმებს. Ამაში არის, ან თუნდაც კვადრატი იყოს, კვადრატიც ამცირებს, დარტყმებს. Და აი ბავშვე უძლია თქვას, რომ მე მქონდა ძალიან კარგი ბავშვობა და ძალიან ცუდი ბავშვობაც. Და ის კონდეს მუდმივად შინაგანად გაურება. Ორივე იყო, იყო უცხოობაც, მაგრამ უცებ შეიძლება და ისეთი კაი რაღაცა გაეკეთებინათ ჩემ მშობლებს ჩემთვის, აი ესეთი მომენტი არის. მაგრამ როდესაც აი პატარა ყავს ბავშვი და უჩანს თვარე სატურნის კვადრატი. Მე ძალიან ვარ დაინტერესებული სხვადასხვა ბავშვთა ასტროლოგიით, იმიტომ რომ ზეურანის ჰარმონიული ტრინი მაქვს და ყოველთვის ვარ მომავლის პრევენციებზე უფრო აქცენტირებული, ვიდრე არსებულის გამოსწორებაზე. Უფრო მომავალში ვხედავ რესურსებს, ვიდრე
უკვე ჩვენში რომ დავინებულები ვართ, გამჯდარი გვაქვს წვენაწარმოდგენები, ჩვევები, ყველაფერი მომავალთაობასთან არის ყველაზე საინტერესო ჩემთვის პირადად მუშაობა. როდესაც ხედავ ვენერას სატურნის კვადრატს, უკვე ხედავ, რომ დედას აქვს პრობლემები. დედას უჭირს ან ოჯახის წევრებს ხას კომუნიკაცია უფრო თბილი, ემოციური, ანუ კითხები ხომ ზრუნველობასთან არის კავშირში, მთვარის ენერგია ეს ხო, ემოციურ კონტაქტზე არის ხომ? ლაპარაკი და როდესაც აქ ეს ასპექტი ადამიანს, მაგალითად მე ვურჩევდი, რომ არასდროს არ გააკრიტიკოს შვილი, იმიტომ რომ მას იმ ხელა პასუხისგებლობა აქვს. აი უმეტესად მთვარე სატურნის ადამიანებს იმდენი ესმის, რომ გონიათ რომ მშობლებზე გაცილებით დიდები არიან. ამიტომ როგორც წესი ესეთი კვადრატის ხალხს მშობლები ცოტა ესეთი მომწიფებლები ხვდებათ, ან ესეთი ცოტა რომ არესმით ემოციური კონტაქტი როგორ შეიძლება ბავშვთან იყოს. აი ბრძენის ასპექტი არის ბავშვი, რომელიც აქვს მაღალი პასუხისგებლობის გრძნობა და მაღალი პრაგმატიზმი. სატურნი პრაგმატიზმს იძლევა, ძალიან დიდ პრაგმატიზმს, ემოციურ კონტროლის შესაძლებლობას იძლევა და ადამიანი ემოციურად არის ძალიან ზრდასრული ბავშვობაში. მაგრამ აქ ერთ ძალიან საინტერესო ფსიქოლოგიური ამბავი ხდება. როდესაც ემოციურად არის ზრდასრული ადამიანი ბავშვობაში, მან ვერ გაიარა ის ბავშვობის პერიოდი. შემდგომ ასაკში ყოველთვის ექნება მოთხოვნილება ვინმე მასზე იზრუნოს. შემდეგ მან იზრუნოს ვინმეზე. ანუ ზრუნვის პრობლემა ხდება, ესე ვთქვათ, ფსიქოლოგიური ტრავმა მისთვის. ან მას უნდა დისციპლინაში ვიღაცა ყავდეს, ან ხანდახან მას აკლია ეს დისციპლინა და ყოველთვის ენდომება, რომ მასზე იზრუნონ. ამიტომ სერიოზულ ფსიქოლოგიურ პრობლემებს აყალიბებს ეს, მაგრამ როდესაც ჩვენში არის, ჩვენ ხელში არის ეს და ჩვენ ვაცნობიერებთ ამას და ბავშვზე ეს ასპექტი აქვს, არ უთხრათ, რომ შენ ცუდად მოიქცი, თქვენზე კარგად იცის მან. ყველაფერი იცის თქვენზე კარგად და აი თქვენ როგორიც იქცევით, ისიც კი კარგად იცის თქვენზე ბევრად უკეთესად, იმიტომ რომ არის ეს რაღაც სიბრძნის ასპექტი ნადრევად, რომელიც შეიძლება მოუწია ბავშვს, მაგალითად ისე ხეშად რომ თქვათ, აკიდეს პატარა დაიკო მოსავლილად, ან აი ეს რო შინაგანად ესეთი ჭკვიანია, გაწონასწორებულია, სულ მერე რაღაცნაირად ითხოვს ესეთი ბავშვი, რომ რაღაცა ჩააბარო, იმიტომ რომ იცი, რომ გაკაჩავს, იცი, რომ მაგრამ მოუგვის რა, აქ ეს ისა, მაგრამ რაც უფრო ტვირთავენ ესეთ ბავშვს მაღალი პასუხისგებლობებით, მით უფრო ვერ გადის ის ბავშვის პერიოდს. ვერ კმაყოფილდება ის საკუთარი იმ გასავლელი პერიოდით და შემდგომ ეს უკვე ფსიქოლოგიურად ძალიან აწვება. და მას მეტი აი ეს შემოსვლა ჭირდება ოჯახში. რაღაცნაირად ფსიქოლოგიურად უნდა დაეხმაროთ, რომ შემოიყვანოთ ოჯახში, აგრძნობინოთ, რომ ის არ არის რაღაც გარიყული, ის თქვენია, ის შენ თქვენ გესმით მისი. ეს კომპლექსი მას ექნება სულ და ამის ძალიან სერიოზულად შემცირება და დამუშავება შეგიძლიათ ბავშვობიდანვე, ის პატარაობიდანვე. ტირი ის უნდა აყვანა, აიყვანეთ. ანუ მეტი განებივრება ემოციურად, მის ემოციებზე გაფრთხილება არის ყველაზე დიდი პრევენცია. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ვენერა სატურნის კვადრატზე ესეთი ადამიანი ასევე, ну შეიძლება ვენერა მეოთხე სახლში ყავდეს და ვენერა მეოთხე სახლში, ეს ნიშნავს უზრუნველი ბავშვობა, როდესაც ყველაფერი აქ ადამიანს გააჩნია, თან ვენერა რომ ზონაში არის, სხვა ასპექტები აქვს და ზოგადად როკა როგორ მუშაობს იქ იუპიტერი ასე შემდეგ, მაგრამ მაინც კონდეს კვადრატი ან ოპოზიცია სატურნთან, ხო? და ესე იგი ასეთი ადამიანი არის ცივი საკმაოდ და უჭირს შეიძლება რაღაც ბედნიერების განცდა. და ასეთ ადამიანს სჭირდება გამომუშავება ამ ბედნიერების. აი, მაგიტომ ეძახიან უბედურების მნიშვნელოვანი ასპექტი არის ო პირად ცხოვრებაში და სინამდვილეში გარედან კი არ გეცემა თავზე უბედურება, თუმცა ეგრეც ხდება. არამედ შენივე სიცივით, შენივე აი ამ გარიყულობით თითქოს და აი ამ ჩაკეტილი გულით არაძლევ ადამიანებს საშუალებას რომ მოგიახლოვდნენ. აი ესეთი ასპექტია დაახლოებით. თუმცა ისევ ვამბობ, გააჩნია ვენერა შეიძლება ფანტასტიკურ სხვა ასპექტებში იყოს, მაგრამ ეს არის სირთულე, რომელიც არის გადასალახი. და ამავე დროს ვენერა ქალის ენერგიასთანაც არის კავშირში. ქალებთან არის რაღაც ურთიერთობა, სატურნი როცა შემოდის ან თვარესთან, ან ვენერასთან, ქალებთან რაღაც კარმული ვალი არის, რომელიც ან ну როცა მერკურთან არის, ეს არის რო ურთიერთობები არის დასალაგებელი ქალებთან და განსაკუთრებით ვენერასთან, ეს არის
ვინასების გაფრთხილებაც ეს არის მატერიალურის გაფრთხილება, მაგალითად ბუნების გაფრთხილების ვალდებულება, შეიძლება საერთოდ ბუნების სფეროში გახდეს ძალიან აქტიური და ნაყოფიერი ადამიანი, ხო, სატურნის ასპექტთან. ბუნების დამცველი, ანუ რეალიზება ჭირდება ყოველთვის ასპექტს, არ შეიძლება აი ეს თوارფერს არ ვაკეთებ და მე უშვებთ ის აუცილებლად დაგვარტყამს მერე. აი როგორც ვამბობ ხოლმე რომ მარსი პლუტონის კვადრატი მზე, პლუტონის კვადრატი ესეთ ადამიანს აქვს უდიდესი ფსიქოლოგიური ენერგია და თუ არ ივარჯიშებს მას და არ თქამს ეს ან ავარიის სახით, ან ქრონიკული დაავადების სახით, პლუტონი მუდმივ ქრონიკულ დაავადებებთან არის კავშირში. და ჩართავს რაღაც ძიმე დაავადებებს, ან ენერგიის კარგვის ხარჯზე, იმიტომ რომ ენერგიის მობილიზებასთან არის პლუტონი კავშირში. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან გამიგზელდა, ისეთ საინტერესო იყო საუბარი, მე თვითონ აზერჩი შევედი და რაღაცა გავერთე რაღაც თემებში. საინტერესო საუბარი, შეთო ვიხიბლები ხოლმე ამ თემებით, მე ისე მომწოს ამაზე ლაპარაკი, ვიხსენებ მე ათას რაღაცებს, რაცაც ვკითხულობ ხოლმე და ცალკე თემა არის. მადლობა, შემდეგ კიდევ შემოგთავაზებ სხვა ვიდეოებს, ალბათ უფრო ლაივს შემოგთავაზებ ცოტა ხანში და უფრო თქვენც მირჩიეთ ხოლმე რა და გაინტერესებთ, რა იქნება უფრო საინტერესო თქვენთვის.